აფრიკელების მხრიდან მობილიზებული განწყობა იმისათვის, რომ ანაკლიის პორტის პროექტი ბოლომდე მივიდეს. ამის შესახებ TBC ბანკის თანადამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ იმ ინფორმაციის კომენტირებისას განაცხადა, რომლის თანახმად თითქოს საქართველოს მთავრობა პორტის განვითარების მიზნით ალტერნატიულ კომპანიას ეძებს და კონსორციუმთან ხელშეკრულების შესაწყვეტად ემზადება. ხაზარაძემ აღნიშნა, რომ სახელმწიფოს აქვს უფლება ყველა რისკი შეისწავლოს, თუმცა მისთვის კითხვებს აჩენს ის გარემოება, რომ ეს ახლა ხდება, როგორც თავად ამბობს. რაც შეეხება ეკონომიკის სამინისტროს პოზიციას, გიორგი ქობულიას თქმით, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის სხვა კომპანიის ჩანაცვლება და ხელშეკრულების გაწყვეტა არ იგეგმება, ეს სახელმწიფოს მხრიდან სხვადასხვა დონეზე არაერთგზის უკვე ითქვა. ბუნებრივია, სახელმწიფოს აქვს უფლება და ალბათ სწორედაც ჩვენია, რომ შეისწავლონ ყველა რისკები მათი მხრიდან, ამაში მე რაღაც განსაკუთრებულს ვერაფერს ხედავ. უბრალოდ რატო ხდება ეს დღეს და ამ სიტუაციაში ცოტა ეს კითხვებს იწვევს, მაგრამ დავალოთ მოვლენებს ჩვენ მე დღეს დაუბრუნდი შეერთებული შტატებიდან, სადაც ჰქონდა ჩემ ამერიკელ პარტნიორებთან ერთად საკმაოდ სერიოზული ესე თქვა შეხვედრები, მინდა გადმოგვცეთ, რომ განწყობა არის ძალიან მობილიზებული ამერიკელების მხრიდან, ბანკების მხრიდან, რომ ეს პროექტი მივიდეს ბოლომდე და ეს წინააღმდეგობები, რომელიც არის, იქნა იქნას დაძლეული. სხვა კომპანიით კონსორციუმის ჩანაცვლება არ იგეგმება. ეს დიახ, ესეთი კონტრაქტი იყო დადებული და ეს არის აბსოლუტურად ნორმალური პროცესი. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს სირთულეები დღესდღეობით თვითონ კონსორციუმის მხრიდან საკუთარი კაპიტალის მოზიდვის თვალსაზრისით და აგრეთვე ჩვენ გვაქვს სირთულეები დამფინანსებელ ინსტიტუტებთან მოლაპარაკებებში. ეს ყველასთვის არის ცნობილი, ამიტომ ჩვენ გვაქვს უფლება და რა თქმა უნდა ეს არის აბსოლუტურად აზრიანი, რომ ჩვენ შევაფასოთ იურიდიული რისკები.